Ok, sa unit, megobrebo, dreshem tavazet. Akhal blogs, nu, chvens magats aqs davadebis dghe. Da dghes svapirebt ragas ragas temebis mokhvotvas. Da ikhona tsavidet, ragas kishkebi na davitiot chveni mankanit, da chveni zvis mankana. Kho. Ey. Ara is jobia dametsmit. Es khana tema da. Kho, ekha daveshvebit, gadavalt, sadats saqiroba viqinit ragatsebs. Am ადამიანმა ჩვენ ძმაკაცმა არის ის 100 რაღაც სვაპირეთ, ასე რომ პატარა სურპრიზიც გამოგვიდა. და ჩვენ ისე საქარი რა თქმა უნდა, ჩვენი კახუჩევა. მოგესალმებით, გოგო. დავი, გასვაპირეთ, აგიხს ნახო. ვე, ხო და ანუთ რა. დაშე ყველაფერს ნახავენ, წესით და რიგით. ცოტა ჩამოწი. მერე უკვე რეაქციასაც გაჩვენებთ, ცოტა მორცხვია, ვისაც აქვს დავადების დღე, ასეთი რაღაცები არ უყურს, გადაღება და რაღაცა, მაგრამ მაინც ყველაფერს ვესტებით, რომ ჩავადიოთ. აუცილებლად დალაიქეთ ჩვენი ვიდეო, გამოიწერეთ არხი და იო, წავედით. გადაიღეთ აუცილებლად დალაიქეთ თალხო. და ისლა შევაც დავითვლით რაღაცებს, რაც საჭიროა. და მერე უკვე მოიხდება თემები რა. ხალხი ახლა ვიყურებს გაოცებული. ნაშულო ეს ბიჭი. ყველაზე ხეთქარა. ნერაშობი კი არა, ესენი რაშობია, მეგა საკითხავ. ხალხი იყურებს რაღაცას რა. აი ყველა გამომდინარე რა. უხა კარგია თუ რა, ეგეთის გამომხედავთ იმ რა ტიპებს. არა ეხა მე არ ვიმშენ ყველაზე ხარ. აჰა. ბიჭო, კაცითელია კახური 12 ლარი არის. 5-იანი? 5-იანი, ხო. კარგი ღვინოა? გასინჯვის შანსი არის. გასინჯვის მაგვა. ხო, გავსინჯავ ფაში. რა? ლოთი. ვინ არის ლოთი, ბიჭო? რომელი? სუგასინჯოზე როგორ ხარ, ბიჭო? ყველა კაცითელია? ماشي كده كاي ماس არ უთხრა ბიჭო გაყინულ ხორცე მოიტაკავ სინჯო ვიყიდეთ ღვინი ჰა გამასინჯა რა ხა დაწერე მათრო ბიჭო აი იმენა ნიშა მა ბუჟებს რა წეში და არ და აღარ იყიდე ხო არ მინდო არა ასეთია, ხო არის? უდე, ასეთია. არის ის? მადლობა. აი, ყურები შემოვიდეთ. რა უნდა ვიყიდოთ? სოსისკები, ხო? ოკეი. აუ, ეხა ჩვენ სოსისი ვიყიდოთ. ივეთ, გადასახსნელი ვიდეო. თავი რომ უნდა გადავწვიო. დაგეკლა? თავი რომ უნდა გადავწვიო. აი, ეგ ვიყიდოთ. ხო, შეგეძლო. ხა? როდკაცნის პირში? იარი ხორდით. მაინც რძე ხო ის ხიტავს გადაუწევდა რძე. ხო, რა გვინდა და სოსისი. სოსისკები. ძია, რომელია გემრიელი? როგორ მითხარი? სრული სერვის არ მოთხო. რომელია კასინჯული? აკი რა? კი. ძია როგორ? ძიანი ეს რა. ეს არ მაგას. რა ეს გემრიელი? ხო? ის რძიანი, მაშინ რძიანი მოგვეცი? ოდენი 10 ლარს. იტოქში ვიყიდეთ ყველაფერი.
დავაპარიათკეთ ყველაფერი, ხორცი ეგრევე ჩავაგდეთ, გალღვეს. ეხა ურეკავთ იუბილარს, მაგრამ არ იუბილარი, იმიტომ რომ არ გვინდა რომ სახში ავიდეს. და შესაბამისად ნახოთ რა, იმედი აიღებს და არამოაჭრის ისევე სახში, იმიტომ რომ იქ რაღაც მთელი პროცესები მიდის. და თუ ნახა ეგ აღარაფერი სურპრიზი აღარ გამოვა რა, ასე რომ გამინარეთ, იმედია დაუკავშირდებით რა. 12-ზე უნდა ამოვათრიოთ ჩვენთან ერთად. ეს არის ჩვენი კომენტარი. უნდა იყოს ყველაფერი რა. ეს არის ჩვენი კომენტარი. ესეთ თემები იჩითება რა, ეს ბაზრობა, მაზრობა მოვიარეთ, რაღაც აკეთურ, იკიტური მაღაზია შევეთ, რაღაც ვიღადეთ, ვიღადეთ, ვოღადეთ რაღაცეები და გამოვიდეთ, დაგვეხარჯა მაგარი ფული, სხვათა შორის მაგარი რეაფად გამოვიდეთ, 90 ლარი დავხარჯეთ. რა დახარჯე 90 ლარი? რანაირად ახა 30 ლარი შეიძლება დახარჯე, 100 ლარი ჩემი. 120, ჰა. იგივე გამოვიდა, აუცოსდით ბუზი იყო. მართლა აუცოსდით. დიდეც. ეხლა მოვედით ჩვენი ძმაკაცი ის, ვისაც აქვს დაბადების დღე სამსახურთან. რა უნდა წამოვიყვანოთ? ტელეფონზე არ აიღო. საბოლოო ჯამში და მოგვიწია რომ წამოსულიყავით სამსახურთან რომ წამოვიყვანოთ. არა, სულ იყო სახში და ასე რომ წავიყავთ ახლა უბანში ვიქნებით. ამის 12-ზე უკვე მოხდება მთელი ამბები, ანუ სურპრიზი ის არის რომ აღნიშნავთ რა ყველაფერს თვითონაც არის ის ახლა. აუ, ვაკეთებ მეთქი რა და ანუ არ ცელოდება რომ ასეთი რაღაც უნდა გავაკეთოთ რა. და ფიქრობ მოეწონა, იმიტომ რომ ბევრი რაღაცები მოიხოდება თან გავერთობით. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ეხა წამოვიყვანთ, ემზადება მალე გამოვა და მე ნახოთ რა იქნება. გასაკეთებ ძმა. აცური კაცი. სადა გავახვიო რა ის ამოჭარი. შაშლიკების მადლიძალა შეგეციოს, მაო. აი ხარე ჩემო ძმა. დიადი შაშლიკი უფარო. ხო ეხა მოიხოდება აქ მწვადები და თემები მარტო მე და ეს ვართ ჩუმანთოგონ. აა სასტავმა გაიტყუა რა და ნარჩენო სასტავმა გაიტყუა ჩვენი იუბილარი. აქ კომლი მოდის ხო და ეხლა რაღაც ეს მოხოდა აქვს აქ გარეთ აბუნების წიაღში ხო მოიხოდება და პატარა სურპრიზი გამოგვივა იმიტომ რომ ანუ არც იცის არც მოველის რომ ასეთ რაღაცას ვაპირებდით აი აზრზე არაა საერთოდ ესა ჩამოიტანე ლევანი შეშლიკები? ამები. ან პროგრამები? ხო, ცოტა კი გვაგვიანდება, მალე გახდება 12, მაგრამ კაროჩე ისე უფრო ინტრიგნული იქნება რა, რომ გადაცილდება. ასე შემდეგ აი უკვე ნახშირიც არის ხოძე. და მალე დაიდგმევა რა, ჩვენი შაშლიკები, შაშლიკუნები. იოპ. მოწვადი აქ არის, მოწვადი აქ არის. რა ნათელიმზე იმიტომ რომ დღეს ბექუშა სადარი ბექა მისწეა იო გილოცავ გილოცავ საძმო საძმო საძმოს გან მოლოცვა რა სეთყოდი მოვიყვანეთ ა როგორ ისმინეთ ძალიან გიჟობა გიჟობა მაგა ამას ემოციების გამოხატო არ უყვარს გილოცავ გილოცავ მადლობა ზმა 20 ეს არის შემოგვი რამე შემომთავაზე რა გვიხარ მე ბადარი რამე გვიხარ მადლობა მოხარ სარველო დიდედა როგორ მოელოდი საღოლ საღოლ ნახე ნახე რა სუბრა მოიყო და ოო გაჩუქალი ეს არის ეს მაგიდაზე რომ მივარ მაიცა ხო რა იცა დათო დაჭი ჰამინდ დაიწყე. აი, დაგეკითხა. უკვე დაგემშვიდობთ, იმიტომ რომ აქ დაიწყება თემები და ლუდების დალევა და ვინუსის დალევა და ასე შემდეგ. ასე რომ თქვენიც იმედია, მოგეწონათ დღევანდელი ლოგი და იო. მე მინდა ხვალ. აბა ჰე.